ახალი წელი ახლოვდება. ბევრს უთვარი, რადგან საჩუქრებს დაბულობენ, მაგრამ სამწუხაროდ ყველასთვის არ არის ასე. ზოგი მოლოცვის გარეშეც კი ატარებს ახალ წელს. ჩვენ გსურს, რომელს შევცვალოთ. ალბათ თქვენს. ერთად შევცვალოთ. ბავშვები ელოდებიან თავიანთი საყვარელი სანტა კლაუსისგან საჩუქრებს. მოხუცები კი კეთილი ხალხისგან ნაჩქვევნების მიერ რამეს. მათი ოცნების სასახდენად იწყებთ აქციას. აქციის ფარგლებში შეძენილი იმედებიდან შემოსული თანხა მოხმარებულ ბავშვების და მოხუცების მოთხოვნების აქტებას. ეჭგარეთ, მათ თქვენი იმედი აქვთ. იყავი ის ცვლილება, რომელიც გინდა რომ იქნება.